თუმცა შემდეგი მონაწილე ინგა საღირაძე ენერგიულად გამოიყურება. ის სპეციალურად ნიჭიერისთვის ჩამოვიდა ბარსელონადან. მე ვარ ინგა საღინაძე, ვარ 24 წლის, 11 წელია რაც ვცხოვრობ ბარსელონაში. I said, are you gonna be my girl? ვფიქრობდი მონაწილეობა მიმეღო მსგავს კონკურსებში საზღვარგარეთ, ესპანეთში, მაგრამ მაინც ვიფიქრე, უკეთესი იქნებოდა ქართველ მაყურებელს შევტარებოდი და გავეცანი. ეხლა აქ რა უნდა შეგვისრულოთ გარდა აქ იმისა, რომ შეგისრულებთ The Pussycat Dolls სიმღერა ჯგუფური When I Grow Up. მინდა რომ სამი კი მივიღო ჟიურისგან, ესპანურად გითხარი. Quiero tres sís del jurado. ხურადო არის ჟიური, რა მაგა ხო რა? Tres sís, tres sís. Por favor. აბა გთხოვთ. გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანით. ინგა საღინაძე, 24 წლის. დარბაზის მე მგონი მამრობით ნაწილს მოეწონა. ხალხი არის გაგიჟებული ინგაზე, მოწონთ მისი ცხოვრების გადასული ხარ, უე, გადასული ხარ, ეძახიან უკვე. ეფექტური კარგი, გოგოა, რატო რას არ მოეწონებ? უნდა შეგისრულოთ The Pussycat Dolls When I Grow Up. აბა შენ იცი მაშინ იმღერე კარგად. Now I've got a confession. I was younger, wanting attention. Promised myself that I'd do anything. ¿Por qué? ¿Por qué? ¿Qué pasa? ¿Qué pasa? ¿Qué pasa, mujeres? You know what it's like to be nameless. Want them to know what your name is. 'Cause see, when I was younger, I would say, when I grow up, I wanna be famous, I wanna be star, I wanna be in movies when I grow up. Wanna see the world. პირველმა ხურადომ დააჭირა უკვე ის ვანო ხურადო. Be careful what you wish for, 'cause you just might get it. You just might get it. You just might get it. Be careful what you wish for, 'cause you just might get it. ელ ხურადოს გაგიჟდა ღმერთო ჩემო დააჭირეს. Get it. You just might get it. You just might get it. სამი, tres, tres x ხურადოს დააჭირეს. ინგა. ინგა, ან მე ვერ ხვდები, მაგრამ ან რეპერტუარი სრულიად სხვაგან არის, ან არასწორად არის არჩეული, ან შენ მღერი ხარ სხვაგან. Melodice, no interesante, no expressive. მე მგონი რომ არ ხართ მზად იმისთვის, რომ თქვენ კონკურსში მიიღოთ მონაწილეობა. ჩავ შევაფასოთ ვანო, რას რა ვიცი, მე რაც მოვისმინე იმაზე არას ვამბობ. Me gusta tomar mis copas. მეც არა უნდა გითხრა. კარგი. სამწუხაროდ მხოლოდ გარეგნული მონაცემები არ აღმოჩნდა საკმარისი. არც ბარსელონადან ჩამოსვლა. ინგა შემდეგ ტურში ვერ გადავიდა. იცი რა რიგეგა? მე ამ Pussycat Dolls-ის ლაივი მოსმენილი მაქვს. ისიც და ერთნაირად მღერიან ესენი და ისინი. კი, ნამდვილად. ის იმათაც უჭირთ ლაივში სიმღერას. ისინი საერთოდ კატასტროფა.